ქართული ოპოზიციის ოპოზიცია. არ შეკრჩებათ მშვიდობიანი აქციის დროს ესეთი ძალადობა. დაწერა ოპოზიციური პარტია ახალი საქართველოს წევრმა თეო ნაჭარიძემ ორშაბათს Facebook-ზე. ჭარიძემ ხელისუფლების მომხრეების მიერ იმ დღეს მცხეთაში დაზარალებული ორი ახალგაზრდა აქტივისტის ფოტოები გამოქვეყნა. ოპოზიციონერებმა ასეთ მომხრეებს ტიტუშკები უწოდეს. უკრაინაში ევრომაიდანის დროს პრეზიდენტის მიერ მომიტინგეების წინააღმდეგ და გამოყენებული ჯგუფების სახელი. ისინი ქუჩაში ოპოზიციის წევრებზე ძალადობდნენ. იანუკოვიჩი ზუსტად იგივე მეთოდებით მოქმედებდა მშვიდობიანი ახალგაზრდების წინააღმდეგ. ეს ივანიშვილის დასასრულია, აღნიშნა ახალგაზრდა ოპოზიციონერმა ალექსანდრე მილორავამ Facebook-ზე. სამარცხვინოები და კრიმინალები ხართ, თქოცებო, აღშფოთ და ძალადობის გამო ეკონომისტი დავით ნებიერიძე. მოძრაობა გაბედემ, რომელიც ორშაბათს მცხეთაში გამართულ აქციას ხელმძღვანელობდა, განაცხადა, რომ პოლიციამ მათი სხვა დაზარალებული წევრები შემდეგ დააკავა კიდეც. გაბედემ მოგვიანებით ასევე განაცხადა, რომ კონტრაქციის მონაწილეები, რომლებიც მათ თავს დაესხნენ, ხელისუფლების მიერ იყვნენ მობილიზებული. მერიის თანამშრომლები დაგვახვედრეს მცხეთაში, რომლებიც ფიზიკურად გაგვისწორდნენ. კონტრაქცია ორგანიზდა იმავე ორშაბათს თბილისში ქართული ოცნების ოფისთან შეკრებილი ოპოზიციის წინააღმდეგაც. როგორ მოუშვა პოლიციამ მოძალადები ჩვენამდე, ოპოზიციონერმა თამარ კაკაბაძემ საღამოს ვიდეო გამოქვეყნა Facebook-ზე. კადრში ჩანს, როგორ უშავს პოლიცია დაუბრკოლებლად ქართული ოცნების ახალგაზრდა წევრებს ოპოზიციონერ აქტივისტებამდე. ანტისამთავრობო მიტინგებზე მიმდინარე ძალადობის ფონზე ანონიმური Facebook გვერდები პროტესტის ლიდერების დისკრედიტაციას ცდილობდნენ. მათ ამხელდნენ პრორუსულობაში, ლგბტ აგიტატორობაში და ასევე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან კავშირში. ჩვეულებრივი მიშას აგრესიული აქტივისტები არიან, ამტკიცებდა ერთი Facebook გვერდი ორშაბათს. თუმცა ბევრი დამკვირვებელი ეჭვს გამოთქვამდა, რამდენად დამაჯერებელი იქნებოდა საზოგადოებისთვის ახალგაზრდა აქტივისტების სააკაშვილთან დაკავშირება. დღითიდღე სულ უფრო გართულდება აქციის მონაწილეების ნაციონალებად შერაცხვა. აქციაზე დგანან ახალგაზრდები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს 112 წლისანი იყვნენ, აღნიშნა ქუთაისის დემოკრატიის სკოლის კოორდინატორმა თემურ ჯვარშეიშვილმა Twitter-ზე. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლები ზეწოლის წინააღმდეგ. ოთხშაბათს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელევიზიის და რადიოს თანამშრომლებმა ახალი დირექტორის გიორგი კოხრეიძის მხრიდან ზეწოლა და შანტაჟი გააპროტესტეს. ჟურნალისტების ეჭვები, რომ ამის მიღმა მმართველი პარტია შეიძლება იდგეს, ქართული ოცნების წევრების მიერ ბოლო პერიოდში ტელევიზიის გახშირებულმა კრიტიკამ გაამყარა. ოთხშაბათს მაუწყებლის თანამშრომლების აქციის შემდეგ ბევრმა ონლაინ სივრცეში ჟურნალისტების მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. მათ შორის იყო მედიის მკვლევარი ნინო დანელია, რომელმაც აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებს საზოგადოების ინტერესებისთვის მებრძოლები უწოდა. ჩემი სოლიდარობა აჭარის ტელევიზიისა და რადიოს ჟურნალისტებს და მთელ გუნდს. არ დანებდეთ და იბრძოლეთ, სადამდეც შეძლებთ. ჩვენ ვმუშაობთ საზოგადოებისთვის და არა დირექტორისთვის, აღნიშნა მაუწყებლის ტელევიზიის წამყვანმა 4 დეკემბერს. თუმცა Facebook-ზე განსხვავებული მოსაზრებებიც გამოითქვა. ჟურნალისტთა პროტესტის შემდეგ რეჟისორმა ირაკლი ანთიძემ ვრცელი პოსტები მიუძღვნა მათ და ტელევიზია სოდომისტი ლიბერალების მიერ მართულად გამოაცხადა. ანთიძემ აჭარის პოლიტიკურ ხელმძღვანელობასაც უსაყვარლო დურა იმის გამო, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ლიბერალებს მიუგდო სამართავად. აჭარის ტელევიზია ჩემი ხმაა საზოგადოებაში. ჩემთვის აჭარის ტელევიზია დღეისათვის ყველაზე ობიექტური და სწორედ საზოგადოების ყველა იმ პრობლემის ობიექტურად გამშუქებელია, რომელიც დღეს ქვეყანაში დგას. ეს არის ყველა უმცირესობის, რელიგიური, ეთნიკური, სექსუალური ხმა საზოგადოებაში, აღნიშნა ხუთშაბათს Facebook-ზე სამოქალაქო აქტივისტმა ჰურიე აბაშიძემ.